გამოჩენილი ქართველი მეცნიერის პედაგოგისა და საზოგადო მოღვაწის აკაკი სურგულაძის 110 წლის საიუბილეო ღონისძიებას ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტმა უმასპინძლა, შეკრებილმა საზოგადოებამ ისაუბრა აკაკი სურგულაძის მოღვაწეობაზე მეცხრამეტე-მეოცე საუკუნეებში მის მიერ შეგროვებულ ნაშრომებსა და სამეცნიერო კვლევებზე. დარბაზში გამოფენილი იყო მეცნიერის ნაშრომები, წერილები და ფოტოები. საიუბილეო ღონისძიებას საქართველოს ეროვნულ მეცნიერებათა აკადემიისა და ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის საქართველოს საისტორიო საზოგადოების ორგანიზებით გაიმართა. Мама, სამეცნიერო ინტერესები მოიცავს საქართველოს ახალ და თანამედროვე ისტორიას. ეს არის მე-18 საუკუნის ბოლოდან მოყოლებული თლიანად, აი ეს პერიოდი. მამას საერთოდ თავისი ციგნები ძალიან უყვარდა. ის ამბობდა, რომ ციგნები შვილებივით არისო, ჩემთვის ყველა ძალიან ძვირფასია, მაგრამ მე მაინც ვიტყვი, რომ მას განსაკუთრებულად უყვარდა ნიკოლოზ ბარათაშვილის ეპოქა, ქართული საზოგადოებრივი აზრი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, დიახ, ექვთიმე თაყაიშვილი, ივანე ჯავახიშვილი. უდიდეს სიყვარული უძღვის მას მე-19 საუკუნის საქართველოს ისტორიის კვლევებში. ასაკ გამოკვლეული ნიკოლოზ ბარათაშვილის შესახებ ძალიან საინტერესო მასალები აქვს მოცემული მაქვს. შემთთვის ძალიან ძვირფასი არის მისი მონოგრაფია ექვთიმე თაყაიშვილის შესახებ. ეს იყო უმნიშვნელოვანესი წიგნი, რომელმაც ფართოდ წარმოადგინა დიდი ქართველი მოღვაწის ექვთიმე თაყაიშვილის ცხოვრება. მისი ნაშრომების გარეშე წარმოუდგენელია მე-19-20 საუკუნის სხვა საქართველოს ისტორიის კვლევა. ის აქტიური საზოგადო მოღვაწეც გახდა და ჩვენ დღეს უნივერსიტეტი, საუნივერსიტეტო საზოგადოება აღნიშნავს მისი დაბადების 110 წლისთავს და დღეს ნახეთ, რომ ძალიან თბილი, ასე ვთქვათ, შეხვედრა გამართა, მოგონებებით ახსავსე შეხვედრა გამართა, სადაც ჩვენ გავიხსენეთ ეს მართლაც გამორჩეული ქართველი მეცნიერი.